ბროლის წყალზე ელექტროჰესი სავარაუდოდ აშენდება. გარემოს დაცვის სამინისტრომ ეკოლოგიური ექსპერტიზა დაასრულა და მშენებლობაზე დადებითი დასკვნა გასცა. ექსპერტიზის პროცესში უწყების თანამშრომლებთან ერთად დამოუკიდებელი ექსპერტებიც იყვნენ ჩართულები. საუბარია 6 მეგავატის სიმძლავრის ჰესზე, რომლის აშენებას შეპესე ყაზბეგი ჰესი გეგმავს. სამინისტროს მიერ გაცემულ დასკვნაში მომავალი ობიექტის გარემოზე ზემოქმედების ხარისხია აღწერილი. დადებითი შეფასებების ფონზე ავტორები მშენებლობის ინიციატორ კომპანიას რამდენიმე დამატებით ვალდებულებასაც აკისრებენ, რომელიც წყლის ხარჯის მუდმივ მონიტორინგს ითვალისწინებს. მაშინ წარმოდგენილი დოკუმენტი არ აკმაყოფილებდა კანონმდებლობით დადგენილ მოთხოვნებს, არ შეიცავდა ისეთ ინფორმაციას, რომელიც აუცილებელი იყო, რომ ყოფილიყო დოკუმენტში და რაც საშუალებას მისცემდა ექსპერტებს და შესაბამისად შემდეგ სამინისტროს, რომ მიეღოთ გადაწყვეტილება ამ პროექტთან დაკავშირებით. დოკუმენტი გადაამუშავეს, მოხდა გადამუშავება მაშინ მიწოდებული შენიშვნების საფუძველზე სამინისტროს მხრიდან და განახლებული სახით იქნა წარმოდგენილი გარემოს დაცვის სამინისტროში. შესაბამისად, ამ ეტაპზე მოხდა მასზე დადებითი დასკვნის გაცემა.